გამარჯობა, BMG-TV-ზე წერტილის დროა, მე ვარ BMG-ის მთავარი რედაქტორი და ტელეპროექტ წერტილის ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი თელარა გელანტია. ენერგეტიკაა წერტილის ფოკუსში. რეფორმები ენერგეტიკაში, რომელთა განხორციელება საქართველოს კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მიღების შემდეგ მოუწევს, ასევე ინვესტორის რისკები ენერგეტიკის სექტორში. Მოსახლეობასთან კომუნიკაციის პროცესში სახელმწიფოს ჩართულობის მნიშვნელობა და როგორია ამ მხრივ ევროპული პრაქტიკა. Წერტილის კითხვებს ენერგეტიკულ საკითხებში საქართველოს განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაციის აფილირებული ექსპერტი მაკა ფარცვანია უპასუხებს. Მას ენერგეტიკის სფეროში 15 წლიანი სამუშაო გამოცდილება აქვს. 2018-19 წლებში მიწვეული იყო ექსპერტად ენერგეტიკული გაერთიანების მხარდაჭერილ პროექტში ბუნებრივი გაზის გადაცემის ტარიფის გაანგარიშების მეთოდოლოგიის შემუშავება. 2019 წელს კი USAID-ის მხარდაჭერილ პროექტში ენერგეტიკის სექტორის შეფასება და საჭიროებების ანალიზი მსოფლიო გამოცდილება საქართველოსთვის მიერ მიწვეული ექსპერტი იყო ასევე. აღსანიშნავია, რომ მაკა ფარცვანი არის ავტორი განახლებადი ენერგიის პროექტების ზემოქმედების არეალში მცხოვრები ადგილობრივ თემებთან გრძელვადიანი სარგებლის განაწილების შესახებ საქართველოს განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაციის საკანონმდებლო ინიციატივის, რომლის ერთ-ერთი მთავარი მიზანია მოსახლეობაში გენერაციის ობიექტების მისამართით არსებული ნეგატიური განწყობების შეცვლა და ასევე იმ სარგებლის გაზიარება და მიღება, რომელიც ენერგეტიკაში ინვესტიციებს მოაქვს. Ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ამ საკანონმდებლო ინიციატივაზე საუბარი კიდევ ერთხელ გადავწყვიტეთ, არის ის, რომ მომავალი წლიდან ალბათ უფრო აქტიურად დაიწყება იმ პროექტების, ყოველ შემთხვევაში ნაწილის, მათი მშენებლობის ეტაპზე გადასვლა, რომლებმაც ენერგეტიკის მხარდაჭერის ახალ CFD მექანიზმით გამოცხადებულ აუქციონებში გამოიმარჯვოს და ძალიან მნიშვნელოვანია, ვფიქრობთ, ისევ არ მივიღოთ საპროტესტო აქციები, სამშენებლო ეტაპზე გადასული პროექტების შეჩერება, საერთაშორისო საინვესტიციო არბიტრაჟში გაქცეული ინვესტორები და შედეგად დაზიანებული საინვესტიციო იმიჯიც. Სხვათა შორის, რამდენიმე დღის წინ წერტილის სტუმარი იყო საქართველოს მწვანეთა მოძრაობის თავმჯდომარე, გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების ყოფილი მინისტრი ნინო ჩხობაძე, რომელმაც საინტერესო აქცენტები დასვა სახელმწიფოს, მოსახლეობასა და ინვესტორს შორის კომუნიკაციაზე და ამ მხრივ ევროპულ პრაქტიკაზე. Ჩვენ იძულებული ვიქნებით, ჩვენი კანონმდებლობა მოვიყვანოთ შესაბამისობაში ევროპის კანონმდებლობას. Როგორ არის ევროპაში? Თუ არ შეიძლება ნებართვის გაცემა, არ უნდა გაცემა. Იმიტომ რომ ინვესტორი რისკის ქვეშ არ უნდა დაანება. Ანუ ინვესტორმა შეიძლება მერე უჩივლოს სახელმწიფოს, რატომ მომეცი ლიცენზია, თუ არ შეიძლება ამის გაკეთება. Ანუ არ შეიძლება ნიშნავს, რომ სახელმწიფო უნდა იცოდეს, არა მარტო ადგილობრივებზე ალაპარაკი. გარემო შეიძლება იყოს ისეთი, რომ იქ არ იყოს ბიზნეს შეწონილი, ან შეიძლება გამოიწვიოს დამატებითი რისკები გარემოსთან მიმართებაში. Ამიტომ ეს არ არის მარტო ის საუბარი, რომ ინვესტორმა დახარჯა ფული და ახლა ჩვენ რატო უნდა ვიდარდოთ? Ara, პირიქით, უნდა ვიდარდოთ. Იმიტომ არის ეს პროცედურა, რასაც ქვია გარემოს ზემოქმედების შეფასების პროცედურა, რასაც ქვია სტრატეგიული გარემოს ზემოქმედების შეფასება. Რომ ეს არის გარკვეული დაზღვევა ინვესტორისთვის. Ის კი არ უნდა განვიხილოთ, რომ გარემოს დამცველები წინააღმდეგი არიან რაღაცის გაკეთების. Არა, ბატონო, არ გვინდა მარტო გამოქვაბულებში ცხოვრება. Ეს ასე არ არის. Ეს პროცედურები ამისთვის არსებობს, რომ თვითონ ინვესტორიც იყოს დაცული. Manat იცოდეს საპირებს რაღაცის გაკეთებას და რა საფრთხეები შეიძლება გამოიწვიოს მისმა ნებისმიერმა ქმედებამ. Თუმდაც მოსახლეობაზე ზემოქმედებასთან მიმართებაში, თუმდაც გარემოზე ზემოქმედებასთან. Თავრობის დღევანდელი სხდომის შემდეგ BMG-ს ჰქონდა საშუალება ფინანსთა მინისტრ ლაშა ხუციშვილისთვის დაესვა კითხვამ, როდის იქცევა კანონად და შესაბამისად როდის დაიწყება აღსრულება საქართველოს განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაციის მიერ მომზადებული საკანონმდებლო ინიციატივის, რომელიც, როგორც უკვე აღნიშნა, ქონების გადასახადის გარკვეული ნაწილის იმ თემში დარჩენას ითვალისწინებს, სადაც უშუალოდ გენერაციის ობიექტი უნდა აშენდეს. შეგვიძლია მოვისმინოთ ხუციშვილის მოკლე განმარტება. Ამ შემთხვევაში საუბარი იყო იმაზე, უშუალოდ იმ ადმინისტრაციულ ერთეულზე, რომელიც იმ მუნიციპალიტეტში მდებარეობს და სადაც ეს თქვა აღნიშნული ობიექტი ექცევა, იქ რომ მოხდეს მაქსიმალურად აღნიშნული თანხების მიქცევა, ამას საკანონმდებლო ცვლილება
კონტექსტ გასახეთ ნაწილში არ ჭირდება. ეს არის სამუშაო პროცესი, მათ შორის მუნიციპალიტეტებთან და რამდენადაც მაქვს ინფორმაცია, ამაზე ძალიან აქტიურად მიდის მუშაობა, გადაწყვეტილების დონეზე შეგვიძლია თქვა, რომ ეს გადაწყვეტილება მიღებულია და ამის ასრულების პროცესი მიმდინარეობს. Finanța ministris pasuhma, uprometi, kitho da gvitova, amitom, șesad zgleblobis parglob, și kitho bizasmas, BMG, gagrzelips, economicul profilis, sho ministrab, tanac, gulis, mob infrastructurus, da, sebe, economicis ministrabs. Și în informații, Levan Davitașulis, utreba inițiativa, sunt harsuchers, magra, miracle, carcela, zisa ministro, și gargoli, kitho biact. Imedia, male, și tahm de bien, rați, imas nișne ostrom, energetic, sector, investori, psecnebat, metidro, esaubronda, dar, osahleba, rasarge, Bels Moutans, Mat Thames, Tu Sopels, Ahalihesi, Tu Karisat Gurian, Mokmedebi. I cam de geopro detalura drazgulis hmops, grede sa canon de blu inițiativa, canon proiectis autorii, energeticul sa githepsi. Საქართველოს განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაციის აფილირებული ექსპერტი და ენერგეტიკის სამართლის სპეციალისტი მაკა ფარცვანია მოგუყვება, რომელიც უკვე ჩვენთან არის სტუდიაში. საღამოშტებს გადატანო მაკა. ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. შესავალში მეცადე მოკლე დამეხსნა, რატომ გადავწყვიტეთ კიდევ ერთხელ გვესაუბრა ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით. ფიქრობ, მომავალი წლიდან ალბათ უფრო დავინახავთ ენერგეტიკაში უძრაობის ხანის დასასრულს, როდესაც გარკვეული პროექტები გადავა შენებლობის ეტაპზე და ალბათ მოსახლეობამაც უნდა დაინახოს უფრო მკაფიოდ ისარგებელი, რომელსაც მიიღებენ ისინი გენერაციის ახალი ობიექტის აშენებით, არა ერთჯერადად კომპენსაციის სახით, არამედ გრძელვადი ამ პერსპექტივაში. Მოგვიყვებით უფრო მეტი ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით, თან იმის გათვალისწინებითაც, რომ დღეს სოციალურ ქსელში გადავაწყდი რამდენიმე პოსტს ერთ-ერთი ჰესის წინააღმდეგ. Saprotesto akciebi anonsdeboda da samtsukharod esesits aris im proektebs shoris romelmats gaimarjva CFT aukcionshi da albat ik iqeba ukom shenoblobis etapi ras stavazobs greda sakanondoblo initsiativa mosakhleobas adgilobis da ratom aris mishneloba mishnelovani rom zalyan strafad iktses es initsiativa kanonad da shemdeg uko moxtes misi akhsruli sagamshvidobisa madloba motmevistvis mivesanevi tkens maqurebels კანონ პროექტი არის ძალიან დროული, ძალიან მნიშვნელოვანი და სახელმწიფომ დაინახა იმის აუცილებლობა, რომ კანონ პროექტის დონეზე მოწესრიგდეს ურთიერთობა სახელმწიფოსა და მოსახლეობას შორის. მოსახლეობაში აუცილებელია გაჩნდეს ნდობა და ინფორმირებულება. Პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ მოსახლეობა მიცოდეს და ქონდეს განცდა, რომ ეს პროექტი არის ქართული, ეს პროექტი არის მათი და ამ პროექტისგან თითოეულ ოჯახს ექნება შესაბამისი სარგებელი. Ბუნებრივია, რომ ეს ვერ იქნება თითოეულ ოჯახზე ინდივიდუალურად დასული, ამიტომ კანონ პროექტის ფარგლებში გათვალისწინებული არის, რომ ზემოქმედების არეალში მცხოვრებ მოსახლეობაზე მოხდეს იმ ქონებრივი გადასახადის გარკვეული პროცენტული რაოდენობით დახარჯვა, რაც ინვესტორი, ასე ვთქვათ, შეიტანს სახელმწიფოს ბიუჯეტში. Ანუ ქონების გადასახადი არის ადგილობრივი გადასახადი და ეს გადასახადი ბუნებრივია, რომ მუნიციპალიტეტში რჩება. Მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ პროექტის ზემოქმედების არეალში მცხოვრებ მოსახლეობა ისარგებლებს ამ თანხით. Ანუ შესაძლებელია, რომ მუნიციპალიტეტმა ეს არ გაითვალისწინოს. Ამიტომ კანონ პროექტი მიზნობრიობას განსაზღვრავს და უშუალოდ განსაზღვრავს იმ პროცენტულ ოდენობას, თუ რა თანხა უნდა დაიხარჯოს პროექტის ზემოქმედების არეალში მცხოვრები მოსახლეობისთვის. Როგორ უნდა განსაზღვროთ, ვინ არის ეს მოსახლეობა, ხო? ამაზეც რა თქმა უნდა ვიფიქრეთ და ეს არის გარემოზე ზემოქმედების შეფასება, სადაც წინასწარ განსაზღვრული არის, თუ ვინ არის ის მოსახლეობა, ვიზეც ეს პროექტი მოახდენს ზეგავლენას. ამიტომ მოსახლეობას ამითიც წინასწარ ეცოდინება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს სარგებელი მოსახლეობამ იგრძნოს თავიდანვე. Არა ვთქვათ მშენებლობის ეტაპზე და არა ექსპლუატაციის ეტაპზე, არამედ თავიდანვე, როგორც კი პროექტის, ასე ვთქვათ, მესაკუთრე დაიწყებს ქონების და მიწის გადასახადს ადგილობრივ ბიუჯეტში.
am chrim municipalitatea rolul italian nișnelovania, da finanța sa ministrul sunt hardac, era am canon proiectan, da, ca și rebuti, o italian nișnelovania, mi-a dat zilita de șuliscan, n-ați stres esmovisimet, pentru că sunt tavar examnili, este horom, hardac era, o să-l spun, hoșim să-i aud. Este iho, sahem, tipa sunt hridan, italian nișnelovania, da, italian, a sept cu atât, argi signali, da, didimat lobam, este spirul ricșe, economic este adam, gradic, am tarebis sa ministrul, ca să cu trebuie paton Romeo Micaut, azez Romelic, piruelive dridan, ასე თქვა, მხარში გვიდგასდა თითოეულ შეხვედრაზე ცდილობს რომ დაარწმუნოს ministri თუ ასე თქვა სხვა კოლეგები იმაში, რომ ამას აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა პროექტის განხორციელებისათვის. Იმიტომ რომ როგორც თქვენ აღნიშნავთ, მოსახლეობის როლი და მოსახლეობის მხარდაჭერა არის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი. Amitom, პირველ რიგში ჩვენ უნდა ვისრუნოთ, რომ მოსახლეობას მივაწოდოთ მაქსიმალური ინფორმაცია და ვეცადოთ დავარწმუნოთ და საქმიანად უკვე სამართლებრივ დონეზე და კანონ პროექტის დონეზე აუხსნათ, რომ ეს პროექტი ნამდვილად მოუტანს მათ რეგიონს, ასე ვთქვათ, სიკეთეს და თვითონვე მოსახლეობა გადაწყვიტავს tu ra tanha da sad rogor unda dai khartes upro martivi magalitit rom ouqet anu magalitad tu neskras mshenebloba ganakhlda gamochda akhali investori an arsebulma ganakhla akhali shetankhmebit mestis municipaliteti mestis meria marto tavadker gadaqvets rashi dai khartes es tanha aramet ikari sopheli nakra romosats ushod ekheba da ikauriebis adgilobruebis chartuloba ikneba magali kho ese aris autsilebat როგორია პროცენტულობა განაწილების, მე როგორც ვიცი, ერთ წელზე მეტი არა სამკანო პროექტზე მიდის მუშაობა და საბოლოო დოკუმენტი მე არ მინახავს, მაგრამ ის რაც ახლა თქვენ გაქვთ და რაც ასე ვთქვათ არის დაგზავნილი სამინისტროებში, რას ითვალისწინებს, როგორ გადანაწილება სამთავროს? Da, როგორ არის ეს განსხვავებული მოქმედი და ახალი ჰესების შემთხვევაში? ინიციატივა თავად ითვალისწინებს, რომ ეს პროექტი შეეხოს ყველას. Anu. Გულისხმობ ძველ ენერგოობიექტებსაც, ახალსაც და მათ შორის ინფრასტრუქტურულ პროექტებსაც. Ანუ ნებისმიერი ენერგოობიექტი, რომელიც სიხდის ქონების და მიწის გადასახადს, მოხდება ამ კანონ პროექტის, ასე ვთქვათ, ფარგლებში, მოქმედების ქვეშ. Გარდა ამისა, თვითონ კანონ პროექტში გათვალისწინებულია სადგურების დაყოფა 500 კილოვატიდან 15 მეგავატამდე, 16-დან 50-მდე და 51-ის და ზევით. Რატო გახდა საჭირო ეს დაყოფა? Იმიტომ რომ ბუნებრივია, რომ ასე ვთქვათ, ძლიერი სადგურები და დიდი სადგურები უფრო მეტ გადასახადს იხდიან და ამიტომ მუნიციპალიტეტის, ასე ვთქვათ, ადგილი კრედიტი და ძალიან დიდი პროცენტი არ განსაზღვრეთ. Შესაბამისად დავყავით, ანუ პატარა, როგორც გითხარით, 500-დან 15-მდე ახალ სადგურებს ეხება ოღონდ ეს, რა თქმა უნდა, 50% წავა ადგილობრივ ზეგავლენის არეალში მცხოვრებ მოსახლეობის პროექტ, ანუ მათი საჭიროებებისთვის 15-დან 50-მდე ითვალისწინებს 40% და 51-დან ზემოთ 30%. ხოლო რაც შეეხება ძველ სადგურებს, არის 30, უბრალოდ 25, 20, 15, გამომდინარე იქიდან, რომ მათი გადასახადი უკვე სტაბილური არის და შესაბამისად მუნიციპალიტეტისთვის შეიძლება უფრო მტკივნეული აღმოჩნდეს და ამიტომ ამ ხრივ ჩვენ დავთმეთ ეს პროცენტული ოდენობა, თუმცა რა თქმა უნდა ეს შეიძლება შეიცვალოს, გამომდინარე იქიდან, რომ ეს ჯერ კანონ პროექტის დონეზეა, შეთანხმების ნაწილი არის, ჩვენ ვესაუბრებით ეკონომიკის სამინისტროს. Ხართ ახლა ისად არის, ასე ვთქვათ, თავი სიტყვები, უნდა თქვას, ალბათ ყველა სამინისტროს თავისი წონა აქვს, როცა შეფასებას აკეთებს, მაგრამ თან დროც გადის, ერთ წელზე მეტია მიდის მუშაობა, მე დასაწყისში აღნიშნე, რომ ალბათ შემდეგ წელს უფრო აქტიურ რეჟიმში გადავა მშენებლობები და რაღაცნაირად ინვესტორებსაც ალბათ დროულად სჭირდებათ მსგავსი საკანონმდებლო პაკეტი უკვე, როცა შეეცდებიან მოსახლეობის უფრო ისე დარწმუნებას.
Am proiectul să-mi mai interesezi, să-mi mai legi, că italian Didi, amitoro, rogot, arsebuli proiectul să se ducă atât mesa cu trebuie, să mă mai ali investorebi, cam tot cu oameni, Didi Surusro, să ajungem să facem Hridan, este inițiativa, Igos, Canhorțele Bulida, amas italian Zlierim Hardac, el ca să economic sau ministru Sahit. Economic sau ministru dat Kven, Romanul Sahit. Este vergat cu trovervat, nu nept. Ideea ze da sa ertu principse, ola tankhteba da ola ambobs rom autsileblat aris gasaketebeli. Tumtsa dros khom mishnoloba aqs da temps. Ratkma unda, tumtsa anom proyektan mimartebit samtsukharot khshir shemtkhovashi chota droshi gatselilia, tumtsa principuli sakitkhebi ukve shetankhmebulia premieri chemi informatsiit sakmis kurchia da ratkma unda mis mier es kanon proyekti aris mkhardacherili da imedia rom economic și ministroși maximal urat mohteba am canon proiecte. Da, și canon proiecte au țile blă, ca ciulop, sa canon de blă, țulile bepsat. Hom garco, aris, tavat. Ministrul meu s-a dat bundovani comentarii, gaguke, ta dresta, arcon de samțu, haruci, ar fi trebuit să-și oale bă, de bit. Este damoc idebuli icneba, idebel trăgă ubne, tuiton sa ministro e bisa, se utcoa, damoc idebule baze da comentarii, se tu administrațiul erteului șecna, ari gegmeba, igegme. Bai, mi-a trebuit să-ți lebel iar uad kilobriutit martolobis codex și cartes sacilot sulilebis șetana, șesat lebel iar sagata sahadok codex mați moitro, samitom, șetan hmebis națili, asot cu atât. Cun inițiativa razgulis, cum s-a dundat șeu de sulubă. Cun inițiativa amet abze gulis, cum obsrom, suleba unda șeu de sagata sahadok statut martolobis codex și tumca șesat lebel iar uad, anu, es pachet atmitis, rogorț esi, es araris, salke, inițiativa. Asta ce roim, să ești canon proiect, ce șeam filianat pacheta, da, bune privire, am zis, tanhmu badama timosa zreba, rogorț, finanțabil, ise regionul, sa ministru. Da, mi-am garco ulip iroba, bada, gact, erzo sector, sa nimedi roi, rodis, ketroian sa bolokis. Imedi. Troși arari, este. Sunt harot arari, simt ora, canon proiectic, ovul tu este met tasabutebas, met analiza ciroeps, tan arda ca uite, că trebuie să ne canon proiecti Europul Ligaitia ne bisam din ăsta, ne stahm de bașe, să vă misad, să vă lo text, ia nu tu ton canon proiectis, mi-a uit si rome hamim din are obse economic, sa ministru ăsta ușualot text, da formulire baze mușaoba, pune privia zic neba ca satar prin deșem de cada sa exam. Energeticul Gartia ne-a visam din ăsta, dar s-a arătat, m-a zis, a volo, da, stori, da, pasu, și am dec, ucoa, și s-a zlebel. Imedia, kide pe vriceli, ar moguice, sa lodini, mi tu mete sunt zdravi, s-a nu conda ucoa energetica. Și hom, rașet solidat, cu ne-a zrit, am vitare bași, tundat energetic, s-a ministru, s-ar se boba. Mi-am simptom că kide vitro, zeli interviu, bim, zavi, kide cu Andrew Sambov, ditro, upro, nagle bi s-ar gebeli moguita na sa ministru. Ministrul Scauk Mebamo, vidre, tkot, istrom ahlar se bobde, sodot, ko narhart piruoli energetikis sektoriskan, mačuris mai emeli, kidiskanat mogusmeni, aro, Romeo Mikaut, atze energetikis ministris moat, gile, tau secundi taricali, în acte uri, magram, ati tormetikaci arkopnis, se tkot, lela problemize, sa kitris se moțos. Rașet slida instituțiura, drucalke, ozgas energetikis a ministrului, picroptro rames. O așteptă o prodăcicare, băs magali te dăm când un proiect este încă te băs. Azi arșem îtulia, ericit, ovel drei aștept că tmunde biram instituțiuri, sizliere, anu să chem tiparomeli tâmbobșro energetic aris mistu prioritate. Să ministrul să chem să debășit că iar aris energetica. Energetica aris თავად ცალკე და უმნიშვნელოვანესი. Energetica არის პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღების დარგი და პოლიტიკური გადაწყვეტილებები მიიღება სამინისტროში. Mă ver vitui rom, batoni romeo, mi se gândit, udzlieresi gândi aus, martla, didi matloba mat, arar se buli ședzles, șemizlia gitrat, da, titeul matgans, ca sađarul muhelis,
თქვათ, სამსახური ყოველთვის დაუფასებელია და ყოველთვის ითვლება, რომ მათ ეს ისედაც უნდა გააკეთონ, მაგრამ მერწმუნეთ, ენერგეტიკის სექტორში მართლა ძალიან კარგი და ძალიან, ასე ვთქვათ, გულანთებული თანამშრომლები ყავთ, მაგრამ ბუნებრივია, რომ ეს არ არის საკმარისი და ამას თვითონაც ხვდებიან, იმიტომ რომ ეს არის პერიოდი, როდესაც ენერგეტიკა ყალიბდება. Anu, ჩვენ ევროპულ მოდელზე გადავდივართ და ყოველ დღე ვიღებთ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს და ეს გადაწყვეტილებები ძალიან მტკივნეულია. Am arăstori gadațcuetile, ba cuvântul își cneba, șesătulebeli a tamgupeli, da, amit amat zalian neldeba, da, upro meti picri, da, meti aștept cu at analizis săciroebas moitros. Energetici sa ministro miuhe davat as acțiani gundiico, ico saotrat mocnili. Საოცრად ინვესტორზე და დარგზე ორიენტირებული და რომ გადახედოთ ენერგეტიკის სამინისტროში ენერგეტიკის განვითარებას და ეხლა ეკონომიკის სამინისტროს პერიოდში მის განვითარებას თქვენ თვითონვე დარწმუნდებით. Იმიტომ რომ ეხლა ბევრი სტატისტიკური ინფორმაცია რაც მახსოვს მაგალითად შესაძლოა ენერგეტიკის სამინისტრო როცა არსებობდა ბევრი საინტერესო მონაცემი იყო. დღეს ვეძებდი და შეიძლება ცუდად მოძებნე, მაგრამ energetikis informația energetikis șasahab naklebat shemfta ekonomikis aminis sudan samtsukharat martla an gapantuli sasurvelia rom meti iqos sasurvelia rom upro moknili iqos ega ert saministroshi mokceuli ari turizmits transportits samive umnishnelovanesi dargi ari da veravin ver damartsmunebs rom erti adamiani as shestsevs unari rom am umnishnelovanes dargebs tanabrats da ertianat გაუწყვეს. Ამიტომ არამარტო მე, ალბათ ამ დარგში მომიშავე ნებისმიერი ადამიანი იყოს რომ თან მით უმეტეს, როდესაც რეფორმების პერიოდი არის, პოლიტიკური გადაწყვეტილებების ცოტად რო რჩება ენერგო დამოუკიდებლობა უსაფრთხოება, როგორც არასდროს ისე ახომ ყველა ქვეყნის მიერ წინ წამოწეული და მით უმეტეს ჩვენ რეფორმები, რომელთა გატარება მოგვიწევს კანდიდატის სტატუსის მიღების შემდეგ და იმედია მალე გადავალთ მოლაპარაკების ეტაპზე, იქ თალკე თავი არის ენერგეტიკაზე, გარემოსდაცვაზე, რა არის ძირითადი რეფორმები, რომელსაც უნდა მივყვეთ მეტი ჰარმონიზებისთვის ევროპულ სტანდარტებთან და ევროპულ ენერგეტიკულ გაერთიანებასთან. ცოტა შორიდან დავიწყებ, გამომდინარე იქიდან, როდესაც ასოცირების შეთანხმებაზე მიდიოდა მოლაპარაკებები და ასე ვთქვათ, ევროპას ვარწმუნებდით, რომ ჩვენ ვართ ღირსი, რომ ასოცირების ხელშეკრულება დავდოთ, ერთ-ერთი და გამორჩეული დარგი იყო ენერგეტიკა. Asociirea ხელშეკრულების დაინტერესება ევროპის იყო ენერგეტიკის დარგით და თავადა ასოციირების ხელშეკრულებაში იყო უკვე გაწერილი თუ რა დირექტივები და რა რეგულაციები უნდა გადმოეტანა საქართველოს და ამას მოყვა უკვე ენერგეტიკულ გაერთიანებაში ჩვენი წევრობა და საბედნიეროდ ამ მხრივ ჩვენ ვართ ევროკავშირის წევრი. Ამ მხრივ ჩვენ უკვე ვართ ევროპული ოჯახის წევრი და ჩვენ არა მხოლოდ ასე ვთქვათ ის დირექტივები და რეგულაციები გვეკუთვნის, რაც ასოცირების და შემდეგ უკვე მიერთების ოქმით იყო გათვალისწინებული, არამედ ის მიმდინარე, რაზეც ევროკავშირი მუშაობს და ევროპული გაერთიანება ყოველდღიურად, ასე ვთქვათ, თუმცა ბევრი ვალდებულება არის, სადაც სრული პროგრესი არ გვაქვს ხოლმე და სამწუხაროდ ყველაზე ალბათ ყველაზე გულდასაწყვეტი ისევ ბირჟის არ გახსნა არის და თქვენ თუ ანგარიშებს გადახედავთ, თქვენ ვერ ნახავთ ევროკავშირის მხრიდან რაიმე შენიშვნას, იმიტომ რომ ჩვენ ზედმიწევნით კარგად ვასრულებთ ენერგეტიკაში ნამდვილად ვალდებულებას, თუმცა ბირჟის არ გახსნა იყო მათთვის ძალიან დიდი განცხადებითაც გამოეხმაურა. სამწუხაროდ კი, მაგრამ იმედია რომ ეს დროებითი არის და ბირჟის გახსნა ძალიან მნიშვნელოვანია არა მარტო ქვეყნისთვის, არამედ ინვესტორისთვის, უკვე არსებული ენერგეტიკული ობიექტებისთვის და ბუნებრივია რომ სამომავლოდ გამომდინარე იქიდან რომ სამართლიანი ფასის განსაზღვრა მხოლოდ და მხოლოდ ბირჟაზე არის შესაძლებელი და თუმცა ბოლო ინფორმაცია რაც გვაქვს რომეო მიქაუტაძისგან ის პარლამენტში იყო რამდენიმე კვირის წინ შესაძლოა მოქმედდეს მაგრამ იყოს ნებაყოფლობითიო გარიცეს რამდენად ჩაგვეთვლება ბირჟის გახსნა ჩემი პირადი მოსაზრება არის რომ ჯობია ბირჟა გაიხსნა სწორად
იმ ევროპული ღირებულებებით რაც არის, ან საერთოდ არ გაიხსნას, იმიტომ რომ მაშინ ბაზარი და ასე ვთქვათ ენერგეტიკული პოლიტიკის მიდგომები დღესაც ახეზე გვაქვს, ამიტომ ალბათ ჯობია რომ მოვიცადოთ და გავხსნათ იმ ფორმით, რასაც ევროკავშირი მოითხოვს და არის უფრო სწორი, იყოს ეს გამჭირვალე, იყოს ეს მოქმედი და ბევრად უფრო ღირებული იქნება ამ შემთხვევაში თავად ენერგეტიკისთვისაც. ცოტა დრო გრჩება და უცხოებად მინდა კითხოთ მოკლედ თქვენი აზრი კომუნიკაციის ხარისხზე მოსახლეობასთან, როგორც ინვესტორის მხრიდან, ისე სახელმწიფოს მხრიდან. ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ძირითადად ხანძრის ჩაქრობის რეჟიმში მუშაობდა როგორც ინვესტორიც, ისე სახელმწიფოც. ხუთი წელი როგორც მთავრობა, ისე ბიზნესმა ენერგეტიკაში, აი ამ გასულ ხუთ წელს უწოდა უძრაობის ხანის პერიოდი, მაგრამ შეგვიძლია თუ არა აი ამ პერიოდში, ან გავაკეთეთ თუ არა, იქნებ მე ვერ ხედავ ისევ ბიზნესმაც და სახელმწიფომაც, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მიეღო ადგილობრივ მოსახლეობას, იმ სოფლებს, მუნიციპალიტეტებს, სადაც იგეგმება პოტენციურად ახალი ჰესების მშენებლობა, ან იმ 24 პროექტს, რომელმაც CFD აუქციონში გაიმარჯვა, რომ იქ როდესაც დაიწყება მშენებლობა, ისევ არ იყოს პროტესტის კერები. Სავარაუდოდ არა. გამომდინარე იქიდან, რომ სახეზია ისევ პროტესტი და ისევ არაინფორმირებული მოსახლეობა. Რატომ ისი ბრალია? ეს არის ჩემი წავლობთ შეცდომაზე. ეს არის პირველ რიგში ალბათ ინფორმაციის ნაკლებობა და არის ასევე ხალხის, ანუ ხალხს არ აქვს ნდობა, რა ძალიან ცუდია. თქვენ თუ თქვენ წეგანაც ახსენეთ კომენტარის სახით, რომ ანუ Facebook-ში უკვე გამოჩნდა ჰესის საწინააღმდეგო კამპანია, ეს არის ძალიან კარგად ორგანიზებული, მათ ზედმიწევნით კარგად იციან როგორ იმუშაონ ადგილობრივ მოსახლეობაზე და როგორ დაარწმუნონ ლოზუნგით არა ჰეს. ისინი არ მოითხოვენ პროექტის გაკეთილ შობილებას, ისინი არ მოითხოვენ სახელმწიფოსგან უკეთეს პირობებს. ისინი გამოდიან ერთადერთი, ასე ვთქვათ, ულტიმატუმით, ეს არის არა ჰეს. გარდა ამისა, ძალიან რო წაიკითხავთ თვითონ მათ კომენტარებს და ვთქვათ თვითონ სტატუსს, ხომ გავერთიანდეთ ერთ მუჭად მტრის წინააღმდეგ. მტერი არის ენერგეტიკული ობიექტი, ანუ შენობა, სადაც დგას რამოდენიმე დანადგარი, რომლებიც წყალს გარდაქმნიან ელექტროენერგიად. ანუ მტერი ამ შემთხვევაში არის უბრალოდ ნაგებობა. და ეს ისე ჟღერს, რომ ამ მთელი არ დავთმოთ ჩვენი მიწა-წყალი ერთ მუჭად ქვეყნის დასაცავად და ეს ახლა პატრიოტულ სულისკვეთებაზე მათ ძალიან კარგად იციან ადგილობრივი მოსახლეობაზე როგორ იმოქმედონ. თუმცა ჩვენ ეს ვიცით მათი მეთოდები. და სახელმწიფომ და ბიზნესმა რა გააკეთა იმისთვის, რომ აი ამ ადგილობრივ მოსახლეობას არ სჯეროდეს აი ამ ლოზუნგების და სჯეროდეს იმ სარგებლის იკეთის, რაც მოაქვს სწორად ყველა სტანდარტის დაცვით აშენებულ განახლებად მწვანე ენერგიას. ეს არის ჩვენი ალბათ ყველას ბრალი, ჩვენ ამაზე ნაკლებს საუბრობთ, ჩვენ ამაზე ნაკლებად ვარწმუნებთ მოსახლეობას და მე ვისურვებდი, რომ მეტი საინფორმაციო კამპანია, მეტი, არ ვიცი, მე დავიწყებდი ალბათ მოსწავლეებიდან, სადაც წავიყვანდი უშუალოდ ამ ენერგო ობიექტებზე და დავარწმუნებდი, რომ ის არ არის მტერი, რომ ის არ არის არაფერი ისეთი საშიში ობიექტი, რომელმაც შეიძლება მის საფრთხეს ან ზოგადად ქვეყანას შეუქმნას რაიმე ზიანი მიაყენოს, ხო? ეს ფოთაშორის თუ სწორად მახსოვს გრედას რამდენიმე ესეთი საინფორმაციო კამპანია ჰქონია და აქვს ხომ პერიოდულად, მაგრამ აი ალბათ უფრო მასშტაბურობა არის პრობლემა, რაშიც სახელმწიფოს ვერ ხედავ, ისევ მე თუ თქვენც ვერ ხედავთ. იცით რა არის, ხო აი ალბათ ეს არის, ეს იმდენად, ეს არ არის ეხლა რამოდენიმე წლის კამპანია. ეს არის ძალიან დიდი ხნის წინ დაწყებული და როგორც კი ჰესის წინააღმდე იწყება კამპანია, იმ წუთას გამოჩნდება ზვიად გამსახურდიას ცნობილი ჩანაწერი, ხო? იმ წუთას გამოჩნდება ის უკვე აპრობირებული მეთოდი, რაც მოსახლეობაზე ძალიან კარგად მუშაობს. ამიტომ ვფიქრობ, რომ აი ეს სკოლის სახელმძღვანელოდან, ბაღიდან, გარემოს დაცვიდან როგორ მოახერხა ეს მაგალითად იგივე თქვენი მოდელი არის, ხო, მაგრამ იმიტომაც არის ეს მოდელი აღებული. ნორვეგიული მოდელი არის, ძალიან კარგად მუშაობს ნეპალში, ზოგადად ასე ვთქვათ, ევროპაში გენერაციის ობიექტები, ანუ აშკარად იქ
hidroresursele beurat meta dacă tu ai vidre ceva. Rad cnaun, dar eu pati urat amot orulii auto cu hidroresurse. Mi tot am bobe care mă stăm cele biro hese biagar șente bara. Mi tot am romara șene vendat în acte chiară. Mi după alt resurse iar acta mi se. A că dacă am tinere, picro pro meti meti dalis cmeva. Tumta es arari sert treși da or treși. Italian znelia damiani dart. Nu mi tot mete sad kilobrimi mă stă cleoba. Sadat ai es ჩანერგილი, ასე ვთქვათ, მიდგომა არ ახეს, არის ძალიან გამჭდარი. Ამიტომ ჩვენ ჩვენი მხრიდან უნდა გავაკეთოთ ყველაფერი ასაკიდან, სკოლაში, უნივერსიტეტში, საჯარო ლექციები, არ ვიცი, ყველაფერი რომ ეს მოსახლეობა აღზარდოთ. Რა გჭირდება განვითარებისთვის ჩემი ბოლოს წინა კითხვა ქვეყანას. Არა მარტო ენერგეტიკა გჭირდება ძლიერი ხომ რაღაცნაირად ეკონომიკის ზრდას რომ წინ უნდა უსწრებდეს ისეთი ხშირად. Zogodat ქვეყანას რა შეკლებული და აქტიური მოქალაქე. Ევროკავშირში ინტეგრაცია მეტად რას მოგვიტანს? Ყველაფერს, ყველანაირ სიკეთეს, იმიტომ რომ ევროკავშირი არ არის უპირობო წევრობა. ევროკავშირი არის სრულუფლებიანი წევრობა, სადაც შენი შინაგანი კულტურა, შენი მენტალობა, შენი tradiția არის გათვალისწინებული, მათთვის ეს არის ღირებული და ყველაზე მეტად ეს მომწონს, იმიტომ რომ შენ იქ არ კარგავ იდენტობას, შენ არ კარგავ შენ კულტურას, შენ არ კარგავ შენ იმ განსაკუთრებულს, რაც სხვა წევრებისგან განასხვავებს. Ისინი პატივს ცემენ შენ ყველა ღირებულებას და ისეც გიღებენ, როგორიც ხარ. Უბრალოდ არის გარკვეული დათქმები, რაც ბუნებრივია, ძალიან სამართლიანი და ეს ქვეყანაც ამას აღიარებს. Arabs cam din arecita, rota colam chridan, scuada scua, aset cu atarxis, scuada scua reforme, bici toret amiznit. Este mi-am dat un gafte, tu ca te se vede, tana vrad, vi grdnat, tavi Europol, ojahși. Rasul de aia, sos, certili, am cavana și ce mi-a folosit. Certili, certili, albat, pe urame sunt de aia, sos, tunța tu. Energetic is asta cu atât mi martule bit avalt unde dai sus utrau pas anu unde cauhtet met atac tu alure bim tore saris absolut urat politicuri targi es aris cuernis tamu kidebloba es aris cuernis ქვეყნის კეთილდღეობა რის გარეშეც წარმოუდგენელია რომ ქვეყანა იყოს წარმატებული. Am dar scăpat, am văzut cum se matcivari, da, mă dați mune bolivaro, își niște ben, da, am etilistas masim utra obazet, da, canavitare ben, cu ecan asta energetica, si se hirse ulat rogor. Sahan se fost rolul am de nadmișnelovan. Umnișnelovan, si am tore saris rogor, ki tharit politic, uri dargi, saris cu ecanis politic, da, și sa bamisad, sahan se fost ak, am hriu, ulaze, asa utcat, gansak utrebuli roli, mi tore politic, uri dargi. Gansak utrebuli acces, am tavrobas, am asimitom ca kitrebi trom, sa ცკი პროტესტი გვინახავს იქ ყველაფერი გადაწყვეტილა ისე რომ სამწუხაროდის ესი გაჩერებულა მსხვილი ინვესტორი არბიტრაჟში ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილებები ნაკლებ პოპულიზმს გამარჯოს მოკლედ სადღეგრძელო გამოგვივიდა ენერგეტიკაში ძალიან დიდი მადლობა წარმატებები გრედა საკანონმდებლო ინიციატივას და იმედია მალე კანონად იქცევა წერტილი დღეს ამით დასრულებულია ჩვენს კითხვებს პასუხობდა საქართველოს განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაციის აფილირებული ექსპერტი მაკა ფარცვანი. Ne-am mai hoalat de când știu.